საქართველოს მთავრობის დადგენილებით ოჯახის სიწმინდისა და მშობლების პატივისცემის დღესთან დაკავშირებით 2024 წლის 17 მაისი უქმე დღედ განისაზღვრა. საქართველოს მთავრობის დადგენილება შეეხება ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსით განსაზღვრულ ადმინისტრაციულ ორგანოებს, თუმცა ასევე დასახელებულია ის საქმიანობები და მოხელეები, რომელთაც შესაძლოა დასვენების დღე არ შეეხოს. შეგახსენებთ, რომ 17 მაისს ოჯახის სიწმინდის დღესთან დაკავშირებით უწმინდესისა და უნეტარესის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის ლოცვა-კურთხევით ქაშვეთის ტაძარში პარაკლისია აღევლინება. საქართველოს პარლამენტთან მიმდინარე აქციაზე გუშინ საქართველოში ვიზიტით მყოფი ესტონეთის, ისლანდიისა და ლიეტუვის საგარეო საქმეთა მინისტრები გამოვიდნენ. სამი ქვეყნის დიპლომატებმა შეკრებილებს სიტყვით მიმართეს ლიეტუვის საგარეო საქმეთა მინისტრმა, თავის მხრივ განაცხადა, რომ საქართველოში ამჟამად არსებულ სიტუაციაზე ყველა მღიად უნდა ისაუბროს, ვიდრე ძალიან გვიან არ იქნება. ჩვენ ფაქტობრივად გუშინ ვიხილეთ, რომ უცხოელი აქტორები მათ მიერ დაფინანსებული NGO-ებისგან ორგანიზებულ ანტისამთავრობო მიტინგზე გამოდიოდნენ სიტყვით. ამაზე მეტი გამჭვირვალობა უცხოური გავლენის მოქმედების სქემისა, როგორ მოქმედებს უცხოური გავლენა, რომ უცხოელი გამოდის ანტისამთავრობო მიტინგზე, რომელიც მის მიერ დაფინანსებული NGO-სგან არის ორგანიზებული. წარმოგიდგენია თქვენ, რომ საქართველოს პარლამენტის საგარეო საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარე ბატონი ნიკოლოზ სამხარაძე ჩავიდეს ბერლინში და საქართველოს ხელისუფლება აფინანსებს გერმანიაში NGO-ებს, მათ მოაწყონ დემონსტრაცია და ბატონი სამხარაძე ჩავიდეს ბერლინში, დადგეს იქ და სამთავრობო პარტიას უძახოს კოშმარი და ასე შემდეგ. ქართული ოცნების ნებისმიერი პროპაგანდა არ მოქმედებს საქართველოს მოქალაქეებზე და ახალგაზრდებზე. არავინ თუ ვინმე არის ეკლესიის და სარწმუნოების წინააღმდეგი, ეს არის ქართული ოცნება და ეს არის პოლიცია, რომელიც ძალადობს ბუდლებზე, რომლებიც დგანან პროტესტზე. ამიტომ ნებისმიერ შემთხვევაში ეს არის პროპაგანდა და დემაგოგია. ვინც ჩამოვიდა, ყველამ ძალიან კარგად იცის კანონის კითხვას, ამ კანონის მიღების კონტექსტიც და ამ კანონის მიღების რისკებიც. ამიტომაც ჩამოდიან ისინი, რომ საქართველოს მოქალაქეებს დაუჭირონ მხარი. ქვეყანაში მიმდინარე მოვლენები და უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტი ამ თემებზე საუბრით დაიწყო თბილისის მთავრობის ხდომა კახა კალაძემ. მისი განმარტებით კანონის მიღების მიზანი ქვეყნის სტაბილურობა და გამჭვირვალობაა. კალაძემ ევროპელი პოლიტიკოსების საქართველოში ვიზიტით შეაფასა და მათი აქტიობა პოლარიზაციის გაღრმავების მცდელობად შეაფასა. ზოგადად, თუ ვინმეს სურვილი აქვს ხელისუფლების შეცვლა, ეს უნდა მოხდეს არჩევნების გზით. და ამას გადაწყვეტს არა გარეძალები და გარედან ვიღაცის ჩარევა, არამედ მისი აღმატებულება საქართველოს მოსახლეობა. საქართველოს მოსახლეობა იღებს გადაწყვეტილებას, ვინ უნდა იყოს ხელისუფლებაში და ვინ არა. რასაკვირველია, ეს არ იყო მარტივი პროცესი. ჩვენს მოსახლეობას შიდა თუ გარე ძალებმა პირდაპირ აუგზავნეს, ქონოდა ინფორმაცია, ვინ არის ქვეყნის მოყვარე და ვინ არის ქვეყნის მტერი. უფრო მეტიც, საზოგადოებას აუგრძალეს, გაცნობოდა კანონპროექტს და ემჟელა მის ავკარგიანობაზე. სამწუხაროდ, ქვეყანაში არსებულ პოლარიზაციას ხელს უწყობენ უცხოელი პოლიტიკოსები. ამაზე ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია და ამის საუკეთესო მაგალითი იყო გუშინდელი აქცია. უცხოელი პოლიტიკოსები პირდაპირ მივიდნენ, გამოვიდნენ და სიტყვით გამოვიდნენ აქციაზე. ეს არის პირდაპირი ჩარევა უცხო ქვეყნის საქმეში. როგორია ოპოზიციის სამომავლო გეგმა? ხელისუფლების ოპონენტთა ნაწილი ბოიკოტის რეჟიმშია, ნაწილი კი მუშაობას განაგრძობს. მათი ნაწილი აცხადებს, რომ გარკვეულ საკითხებზე წინააღმდეგობა შეწყდება, მათ შორის არის უცხოური გავლენის გამჭვირვალობის კანონზე ვეტოს დაძლევის პროცედურა. ცალკეული ოპოზიციონერი ლიდერების მხრიდან გაკეთდა განცხადებების საერთო სიების შედგენასთან დაკავშირებითაც. ხელისუფლების ოპონენტთა ნაწილის აზრით, ქართული ოცნების დასამარცხებლად ახლა ოპოზიციური ერთიანობა მნიშვნელოვანია, ოპოზიციის მეორე ნაწილი კი ინიციატივას სკეპტიკურად უყურებს. მართველი გუნდი თავის მხრივ დესტრუქციულ ქმედებებსა და შესაძლო პროვოკაციებზე მიუთითებს და მიიჩნევს, რომ დაანონსებული ერთობა მარცხისთვის არის განწირული. ჩვენ პირობა იყო, როცა რუსული კანონის უკან გაწევაზე იქნება საუბარი, თუ პრეზიდენტის ვეტოზე იქნება საუბარი, ჩვენ ამ პროცესში აუცილებლად მივიღოთ მონაწილეობა. ჩვენ ყველა ვარიანტში დაგვიკვირდება ხელფასი სტრატეგია აღმოშენებელს, იმიტომ რომ ჩვენ ჯგუფი არ არის გასული ბოიკოტში და მედავაშეძე არ აქვს მექანიზმი ბოიკოტში გასვლის, ამიტომ ჩვენ არ ვივლით
და ამიტომ ყველაფერი დაგვეკვითება არ არის ხო? აი თქვენ რასაც ამბობთ რომ დავიდეთ ბოიკოტში, შევიდეთ კომიტეტში, შევიდეთ რომელიც გვინდა იმ სტომაზე, მაგრამ მაინც დავრჩეთ ბოიკოტში, თან ბოიკოტი იყოს, თან არ იყოს ბოიკოტი, ეს ჩემი კოლეგების ჩვეულებრივი საქმიანობაა, მოიხსენებათ და არაფერი განსაკუთრებულს მე ამაში ვერ ხედავ, 3 წელია, თუ 4 წელია უკვე ამას უყურებ. უფრო შატალო ჩემი აზრით, ვიდრე ან ერთი ან მეორე. შატალო პარლამენტიდან? საქმიდან, რაც არ უნდა სასაც უნდა აკეთებდე იმ საქმიდან დატყდომა. ისე რომ რაღაც არგუმენტი გაქვს რომ კლასელები ერთად წავედით ან რაღაც ასეთი თავისი შინაარსით ყველა არის პოლიტიკური შატალო. ხელფას მაინც ცოტას იღებენ მე არ დავამადლიდი მაშინ როცა ქოცები ამდენ ფულს აკეთებენ მე ჩემს კოლეგა ოპოზიციონერებს რაღაცა ორი კაპიკი ხელფასი დავამადლო მაგას მე არ ვიკადრე. ბოიკოტით კიდე უფრო მეტად გამოჩდა პოლიტიკური უპასუხისმგებლობა ამ რადიკალური ოპოზიციის ვინაიდან საზოგადოება უნდა იცოდეს რომ სინამდვილეში როდესაც ისინი ბოიკოტს აცხადებენ ამბობენ შენ ტექს რომ სხდომებზე არ მისულა საპატიო ჩაეთვალოთ ვინ რადგან აიღო ანაზღაურება ამაში თუ ისინი მართლა პროტესტს უცხადებენ პარლამენტს მაშინ დატოვონ მანდატები და გავიდნენ პარლამენტიდან საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძის ოფიციალური ვიზიტი თურქეთის რესპუბლიკაში დაიწყო საქართველოს მთავრობის მეთაურს ანკარას საერთაშორისო აეროპორტში თურქეთის რესპუბლიკის ტრანსპორტისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი და სხვა ოფიციალური პირები დახვდნენ. საქართველოს პრემიერის თურქეთის პრეზიდენტის სასახლეში დახვედრის ოფიციალური ცერემონია დღეს გაიმართება ირაკლი კობახიძეს თურქეთის პრეზიდენტი რეჯეფ თაიფ ერდოღანი უმასპინძლებს. სლოვაკეთის ვიცე-პრემიერი ტომაშ ტარაბა აცხადებს, რომ პრემიერ რობერტ ფიცოს სიცოცხლეს ამ დროისთვის საფრთხე არ ემუქრება ამის შესახებ მან BBC-ს განუცხადა. საბედნიეროდ ოპერაციამ კარგად ჩაიარა და ფიქრობის გადარჩება ამ დროისთვის მის სიცოცხლეს საფრთხე აღარ ემუქრება, აღნიშნა ვიცე-პრემიერმა. შეგახსენებთ, რომ სლოვაკეთის პრემიერს რობერტ ფიცოს მთავრობის ხდომის შემდეგ ქუჩაში ცეცხლსასროლი იარაღიდან ესროლეს თავდამსხმელი შემთხვევის ადგილზე დააკავეს. რუსეთის პრეზიდენტი ვლადიმერ პუტინი ჩინეთს ეწვია, როგორც მედია აღნიშნავს, ჩინეთის პრეზიდენტმა სი ძინპინმა პუტინის გრანდიოზული დახვედრის ცერემონია მოუწყო, რის შემდეგაც ლიდერებმა შეხვედრა გამართეს. შეხვედრისას სი ძინპინმა აღნიშნა, რომ ორი ქვეყნის პარტნიორობა ორმხრივ პატივისცემასა და ინტერესების შერწყმაზეა დაფუძნებული. სი ძინპინმა სავაჭრო ურთიერთობებში გაზრდილ მაჩვენებლებზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ ეს თანამშრომლობა ურთიერთსარგებლობის ახალი მოდელის შესაქმნელად მამოძრავებელი ძალა იქნება. რუსეთის პრეზიდენტმა თავის მხრივ ჩინელ კოლეგას მეგობრული მიღებისთვის მადლობა გადაუხადა და აღნიშნა, რომ უკრაინაში კრიზისის მოსაგვარებლად ჩინეთის ძალისხმევისთვის მადლიერია. კალიფორნიის უნივერსიტეტში პალესტინის მხარდამჭერი აქცია გაიმართა, რის შემდეგაც პოლიციასა და აქციის მონაწილეებს შორის სიტუაცია დაიძაბა. საპროტესტო აქციის მონაწილე 200-მდე პირმა უნივერსიტეტის შენობა დაიკავა, რის გამოც სასწავლო პროცესი ჩაიშალა და უნივერსიტეტის ადმინისტრაციამ სტუდენტებს კამპუსში დარჩენა ურჩია. სოციალურ მედიაში გავრცელებულ კადრებში ჩანს, რომ პოლიციამ აქციის რამდენიმე მონაწილე დააკავა.